დილამში და ვისაკ კიდევ ერთხელ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ქალბატონი მაგაც უკვე ჩვენთან ერთად არის დილამში და ვისაკ ქალბატონი როგორ ახართ? კარგად. როგორ იწყება თქვენი დღე? ოო, რომანტიზმი თახსავსე ჩვეულებრივად. დღეები აღვიძებს ჩემ შვილიშვილს სკოლისთვის მოემზადოს და მე თვითონ მემსახურება თავის თავს, მე უბრალოდ იქ ვარ. უკვე დიდი გოგოა 11 წლის არის. და მე მიდი სკოლაში და მეც მე რაღაც არ ვიცი, როგორ ვიცი. მე საინტერესოს ვაკეთებ და უჩვეულოს წყვილს. სახლის საქმეებით ისე აღარ ვარ დაკავებული, მე სტამრო აღარა ვარ. თანამედროვებია ვარ. აბა რა, არ ვარ შეგდილავით. არაზე მეწობა რომ ვარჯიშობ. არა, სულ ვარჯიშობ სტუდიაში. არა, სტუდიაში არ ვარჯიშობ, იმიტომ რომ ну, ჩვენთან ძალიან პატარები არიან, იმ ძილის არ ჭირდებათ. ძალიან ხო. ძალიან საინტერესო სახლი გაქვს. ხო, რო შემოვიდი ეს ამ ჭაღმა მიიწყო ჩემი ყურადღება. ხო, ეს ჭაღი ჭაღი არ არის პრინციპში. ხო, ეს არის რაღაც ნატოს ძღულება. რაღაცებს იგონებს, ამატებს. ნატალია არის ამის ყველაფრის დიზაინერი, სიმყუდროვის შემქმნელი. თავის დროზე მე ვაკეთებდი ამას ყველაფერს, რა თქმა უნდა, ახლა უკვე ნატალიას ხელშია ყველაფერი. ჩემი უმთავრეს საქმიანობა არის ძღოლი. აი, ირბივარ, მორბივარ, მიმაქ, მომაქ რაღაცები, ეს უმეტესად ეხება სტუდიას და ნუ ოჯახსაც შეგადაშიქ. როცა ვცეკვავდი, მაშინ აქტიური დიასახლიც ვიყავი, დამლაგებელიც ვიყავი, მომზიდავიც ვიყავი. წამზიდავის ხარ ყველაფერი და თან ცეკვავდი. ახლა მართლა მიყვირს ძალიან. ეს ვინიალი? ეს არის ქალბატონი ტოსკა. ტოსკა? ქალბატონმა კაი. სახეობის ოჯახში, აი თქვენი შვილიც მსახიობი არის, შვილიშვილიც მე მგონი. სადაც არ გაიხედა. სადაც არ გაიხედა სამსახიობები. თქვენ რატო გადაწყვიტეთ თქვა ბალერინობა? მაინტერესებს, ანუ არ ქონიათ არასდროს ის მომენტი რომ მსახიობებს მომდომებია? კი, მომდომებია და თუმცა ვიცი რომ ექიმობაზეც აცნობა. 15 ფილმში ვარ გენცვლ გადაღებული. ეხლა დაიწყება დაუსრულებელი ეჭვიანობა საყვედური. ხოდა იცი რაშია საქმე? მე ექიმობა მინდოდა. ოღონდ დღისით მე ბაბუა ჩემი დედას мама გახდათ. ბატონი ვასო ჩახავა. პროფესორი მე ან გინეკოლოგი. დღისით ფიქრობდი რომ იქნებოდი ექიმი და საღამოს ბალერინა. ჩემ мамას კოტე მახარაძეს დამთავრებული ჰქონდა საბალეტო სკოლა. და ძალიან ისეთი მომავალი ემუქრებოდა. კარგი. დედაც ასევე, დედა ძალიან მოქნილი იყო, საოცარი მონაცემები ჰქონდა და კიდევაც უნდა ჩაებარებინა სკოლაში, საბალეტო სკოლაში, მაგრამ ბაბუა ჩემი გადაიყვანეს სამსახურში სხვაგან და ნუ არ გამოვიდა მოკლედ და მე ვიყავი ასე ვთქვათ მათი ოცნების ფრთაშესხმა. დედა კაცი იყო? არა, კაცი არ იყო. არასდროს უკვე, როცა თვითონ ძალიან ასაკში იყო, არასდროს რაღაცა ზღვარს არ გადავწდებოდი. ერთხელ მახსოვს რომ დამსაჯეს. ადამიანზე თქვი, ეგ უთხარი ადამიანს შედეფექტო რომ მეთქი და მე არ ვიცოდი ეს რას ნიშნავს და იმას მართლა ქონდა დეფექტი. ამის მომხდა. უმუხლებსო დამაყენეს კუთხეში. გაიპანე. დილის შემადგენლობა წავიდა. გაიპარა დილის შემადგენლობა. განსაკუთრებული საყვარელი ადგილი თუ გაქვთ სახლში? სახლში? ჩემი საყვარელი ტერიტორია. ვეი, მიშენა ვინახა? ეს არის ბავში, რომელიც ცოტა ადრე ადგა და დრო აქვს კიდე სკოლაში წასვლამდე. ეს არ გახლავთ? ესეთი ოქროს გოგო. მაკათავაძე. მაკათავაძე. მომავალი პრიმა ბალერინა. არა, არა, ბალერინა. არა, არ ვიცით, მომავალი ალბათ სახლი. ეს ფოტო არის ძალიან საინტერესო. აი ეს. აი ეგ მე ღმად დარწმუნებული ვიყავი რომ მაცვია პაჭკა და ვარ უკვე დიდი ბალერინა. სცენარი პერი ძალიან პერი სახლში. აი ეს მოულა და რაღაცა ყველაფერი თქვენ გიხებოთ თუ რაღაც მონაცვლეობა? არა, მონაცვლეობით, მონაცვლეობით. ხან ვინც აცრებს ის რწყავს. აქედან კიდე აი ლამაზი აივანი გვაქვს. ეს გასაგებები თქვენი ნატალიას კოლექცია. ეგ კაი პატარები ამას უყურეთ. მე მგონი ეს ციხის გასაღებებია მე-19 საუკუნე რაღაცა. ეს დაბეჭდილებას თორე.
გაღიზიანებთ ყველაზე მეტად აი რა გაგავ. ო, ძალიან არ მეყვარს უტიფრობა. ძალიან არ მეყვარს უზრდელობა. ო, ძალიან არ მეყვარს როცა უკრიდან მისიგნალები. ძალიან არ მეყვარს. იმიტომ რომ გასავლის ჭუას, შუქნიშანზე მწვანე რო აინთება, თურმე უნდა წახვიდე. უი, ხო, აი სრულიად მოულოდნელია ხოლმე ჩემთვის ყოველთვის და ისე გამიკვირდება, რომ არ მომისიგნალო ხო დავრჩები იქ სამუდამო. ქაბატონი მაგა, თუ გაქვთ ისეთი სურვილი ან ოცნება, რაც ძალიან კიდოთ რომ მაგიხდეს. ის მინდა რაც არასოდეს არ მოხდება. მინდა რომ სწავლა იყოს ჩემ სტუდიაში უფასო, მაგრამ ვერ იქნება. აი, ეს მინდა ისეთ როგორი ოცნება, აი ისეთ შედეგო. დიდი მადლობა. შენ სპექტაკლების მონაწილე ხარ. იკი მეც მითამაშია თქო. მაყურებელს ვეთქვი, ჩვენთან ერთად დილა გაატარა ქალბატონმა მაკა მახარაძემ. ძალიან გთხოვთ მძღოლება. ნუ სიგნალებთ ქალბატონ მაკას. ნურც ნურავის. მე მარტო მე არა. ნურავის ნუ სიგნალებთ. კარგად იყავით. მადლობთ.